საქართველოს საპატრიარქოში 8 აპრილს მღვდელმთავრები შეიკრიბნენ. შეხვედრის მონაწილეებმა სხვა საკითხებთან ერთად ჭყონდიდის ეპარქიაში ბოლო დროს განვითარებული მოვლენები განიხილეს. ამ თემაზე საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა დეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძემ ისაუბრა. შეხვედრაზე განსახილულ თემებზე თიანეთისა და ფშავ-ხევსურეთის ეპისკოპოსმა მიქაელმა საპატრიარქოში შესვლამდე განმარტება გააკეთა და ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. საქართველოს სიმტკიცეზე, სიძლიერეზე, რომ დასაცავია სიწმინდეები, ჩვენი სამშობლო, თქვენი ოჯახები, აი ამ თემებზე ვიმსჯელებ. მეუფე სტეფანემ განიხილა საკითხები. თქვენ ალბათ ამჩნევდით ძალიან გულის ტკივილით, იმიტომ რომ მას არ უხარია და არც მე და არც თქვენ. როცა შვილის დაჟის მომენტი არის ყველაზე მეტად განიცდით თქვენ შვილზე, ხო მართალია რა? თუმცა ზოგჯერ საჭიროა. ეხლა დაჟა იმას ხო არ ნიშნავს. ანუ გონს მოსვლისათვის. მეუფე პეტრეს მეუფე პეტრეს არ გულისხმობ, მეუფე პეტრეს ეპარქიაში მყოფ სასულიერო პირებზე, რაც თვითონ მიიღო გადაწყვეტილება მეუფე სტეფანემ, რისი უფლებაც აქვს. ისევე როგორც იყო პერიოდი, როცა მეუფე ესე იგი პეტრე ღებულობდა მონაწილეობას, თვითონაც რამოდენიმე ბერი თუ სასულიერო პირი თუ მონოზონი დაუჟია და სწორიც იყო მაშინ, იმიტომ რომ არ შეიძლება ურჩობა ეკლესიაში. ეკლესია არის სიყვარულის, სიმდაბლის, ქრისტეს გზისკენ მავალი სარწმუნოება, რასაც მისი უწმინდესობა შეიძლება ჩაითვალოს აკეთებს ამ საუკუნეების განმავლობაში ისე და იმ დონეზე, რომ ესე იგი ვერავინ ხინჯს ვერაფერს ვერ უპოვის ვერაფერში. უბრალოდ ეს წამოვიდა ეხლა ეს აი ახალი ტალღა, პატრიარქის წინააღმდეგ წამოსული ტალღა, ეს არის საქართველოს წინააღმდეგ წამოსული ტალღა და მე გეტყვით თქვენ თითოეულ თქვენგანს, ჩვენ ვართ ერთი ოჯახის შვილები, ერთი ძმები, ერთი დები, ერთიანი ქვეყანა და ვერავინ ვერ გაიხარებს თუ დედა ეკლესია ასე ვთქვათ, დასუსტდება და ჩვენი ქვეყანა დასუსტდება. არა, როდის იქნება მაგ მიღებულია. წმინდა სინოდი საერთოდ ჩვენ ახლა თუ აკვირდებით, ერთი თუ და ორი თვე ამას არ ვითვლეთ, ამას ჩვენ ვითვლით წლები, ხო? აი, ერთი წელი გავიდა, ორი წელი გავიდა, სამი წელი გავიდა, 4 წელი გავიდა, 5 წელი. აი, სანამდე შეიძლება რომ იყოს მოთმინება. მე ვფიქრობ, რომ მე დამისვეს ადრე ესეთი შეკითხვა, რომ აი თუ განკვეთავთ, თუ რაღაც ამ დაგვარს გააკეთებთ. არავის არ კვეთავს, ყველა განკვეთავს თავის თავს. მე თუ მოვიქეცი ცუდად, ეს არც თქვენი ბრალია და არც პატრიარქის, არც ვიღაცის, ეს არის ჩემი ბრალი. დღევანდელი შეხვედრის ერთ-ერთი თემა არის საქართველოს არ დაკარგოს არც ერთი შვილი, საქართველოს დასაკარგავი არ აყავს არც ერთი შვილი, მათ შორის არც პეტრე, არც მე და არც თქვენ და ჩვენ ყოველთვის ვმსჯელობთ იმისათვის, რამდენ ნაირად მიუმართოთ, ასე ვთქვათ, მას პირადად თუ ერთმანეთში, როგორ დავიცვათ ერთმანეთი და ეს პრობლემა, რომელიც წამოსულია ბოროტი ძალისაგან, საქართველოს შინაგანი თუ გარეგანი მტრებისაგან, ვისაც უნდა ჩვენი ხელითვე დაანგრიოს ჩვენი ქვეყანა, მათ წინააღმდეგ დავდგეთ ყველანი, მეც, თქვენს და პეტრეს და პავლეც და ყველამ ვადიდოთ უფალი და ყველამ იყო ერთად და პირადული. მეც მინდა ბევრი რამე მქონდეს, მეც მაქვს ჩემი შეხედულებები, საბედნიერო თუ სამწუხაროდ ზოგჯერ არ მეთანხმებიან, იმიტომ რომ მე ვინა ვარ, ერთი სუბიექტი ადამიანი ვარ, თუ დამეთანხმება, აი საძმო, თქვა 10 კაცი ვართ. ვსაუბრობთ.
მე ჩემი აზრით ვთქვით, თქვენ თქვენი აზრით ვთქვით, რაც იქნება უკეთეს ის უნდა გადაწყდეს. არ აქვს მნიშვნელობა მე ვიქნები თუ შენ. თუ გვინდა სამშობლო სიძლიერე და თუ ეხლა მე და მე ვარ და ჩემი ნაბადი აგერ მაგალითების მეტი რა გვაქვს. აი თქვენ რა სიტყვით ეხლა? პატრიოტი, ნაპატრიოტი არ აქვს, მე პატრიოტი, ჩემი შორბელი კი არ არის, ჩემი ძმა და მეგობარი იყო ეგ ადამიანი და ჩვენ მეგობრები ვიყავით წლების განმავლობაში. მაგრამ რატო გაიყო ის? რატო? იმიტომ რომ ეხლა ვითომ რაღაცას თვითონ აი არ ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში ორადორი გზა დატოვა ეხლა. თქვენ შეგეკითხებით ეხლა, თქვენ ხო ჩვენი ძმები და დები ხართ. არის პატრიარქი, რაც პატრიარქმა შექმნა სოფლიოში და საქართველოში და არის პეტრე. მე ვირჩევ პატრიარქის გზას. ძალიან მოკლე ესე ვთქვათ, ტვინიანი, ესე ვთქვათ, ტვინით გადასაწყვეტი პრობლემაა. ეპარქიაში არსებულ დაპირებაზე მეუფე მიქაელ ვერ გავიგე. განხილვა არის ეკლესიაში. თქვენ გადაწყვეტილებას ელოდებიან, იქნება არა. იცით რა არის? 21 წელიწადი ცხოვრობდი მონასტერში. აგერ არიან ჩვენი ძმები და ახლობლები. მე მონასტერი თუ კი ვინმე მიცის, სიტყვაზე ვიძახით დღევანდელი დღის გაგებით ერთ-ერთი მეც ვიცი. 21 წლის განმავლობაში მე მორჩილიც ვიყავი. ბერიც ვიყავი, ბერდიაკვანიც, მღვდელმონოზონიც, იღუმენიც, არქიმანდრიტიც და მე ღმერთმა ინება და ეპისკოპოსად დამასხეს ხელი, ხო? ჩვენ მონასტერში ეგეთი რაღაცები არ გქონია. მე მონასტერში პატრიარქმა რო გადამიყვანა ერთი მონასტერიდან მეორე მონასტერში, მე მესამე, მე მეოთხე მონასტერში. მე არ მithქვია პატრიარქისთვის, რომ 12 წელი აქვს მსახურე და 10 წელი აქვს მსახურე და რას ქვია აქედან გადა. ჩემია. მონასტერი ჩემია, თუ ყველასია. იმ წუთში მე ვარ წინამძღვარი და იმ წლებში და იმ ადგილას რასაკვირველია მე გამკარგავიქ ეპისკოპოსთან შეთანხმებით. გადამიყვანე მე სხვაგან, მე გამკარგავ. ეხლა არ გადავალ აქედან, ეხლა ეს აბა ეხლა ეკლესიაში შეიძლება ეგეთი რაღაცა? ეს ხო ეკლესიაა რა, ის ხო რა, ეხლა თუ ეკლესია შეიბღალება, თუ ეკლესიის სახელზე ცუდად ვინმე იმოქმედებს და ეცდება რომ იმოქმედოს, გაგეხარდება თქვენ? ჩვენც ექიმები ვართ, სულიერი ექიმები ვართ და ექიმები ვართ, ეხლა ექიმი თუ ადამიანს ძალით არ უსმობს სიცოცხლეს, როგორ შეიძლება მაგას უწოდოდა? თუ ექიმი ადამიანის ხსნაზე და გადარჩენაზე შრომობს და იბრძვის, ამას აჯობია. შეიძლება მეუფე სპირიდონმა კარგად ვერ ახსნა, კარგად უნდა ახსნას. თორ არ მგონია რომ მეუფე სპირიდონს ეთქვას რომ ექიმები ეშმაკები არიან. არ მგონია. სოფლის მიზეზი არის გულის ტკივილი, ეს გულის ტკივილი როგორ გადავაქციოთ სითბო და სიყვარულად, როგორ მაქსიმალურად დავიხარჯოთ იმისათვის რომ არავინ არ დაიღუპოს. ეს არის ნომერი პირველი. თქვენ სულ ქადაგებ სიყვარულზე, მაგრამ გასაკვირველია. გენიათ ჭყონდიდში ამ პროცესების სიყვარულად გადაგება. იცით როგორი რაღაცა არის, აი წენან ვისაუბრი რომ შვილი ძალიან გიყვარს და ძალიან ესე ვთქვათ სიცოცხლეს ანაცვალებ, მაგრამ ზოგჯერ გაუბრაზდები და ზოგჯერ დაჟე და ეხლა თუ არაფერს არ გიტოვებს ადამიანი, იცით ბერმონოზნური ცხოვრება სხვანაირია. მე 22 წელიწადი აგერ შესრულდება რაც ბერი ვარ და მე გუშინ და გუშინ წინდელ ნაკურთხ ბერებს მოუწოდებ რომ დახარონ თავი. არავინ არავიზე ნაკლები ვაშკაცი არ არის და არავინ არავიზე ნაკლებ სიტყვას არ ეტყვის. უბრალოდ შეგნებით უნდა მიიღო, იცით? ეს არ არის სადამჟელო ორგანო, ეს არის სიყვარულით ერთხელ, ორჯერ, 10ჯერ, 100ჯერ და მერე მოვა საჟელი და ეს საჟელიც არის სული საცხოდებელი. არა სხვა რამე. მეუფე სტეფანეს ფორმები როგორც ხდება, ეს პროცესები თქვენთვის მისაღებია. მისაღებია, იმიტომ რომ ჩანაწერები, რომელიც არა, აი სხვა, აი იმიტომ არის სალომეს მომენტი, აი კარგად გას და ესე ვთქვათ გავშალოთ და სათითაოდ სიტყვას ჩავხედოთ, იცით? როგორი რაღაცა არის, აი ლომსო გალიაში ხელი შეუყო, მე მგონი ახლა შენი ბრალი იქნება და ლომის ბრალი არა. რამდენი შეურაცხყოფა იყო მანამდე მეუფე პეტრე იმაზე აქვიან სტეფანეზე? ახალებდნენ თავარი ჩამოვიდა, მოგწონს, არ მოგწონს, იყოს რა. თუ მისი საქმეები დაამტკიცებენ იმას, რომ მან ვერ შეძლო გავიდა 1 წელი, 2 წელი, 5 წელი, 10 წელი სხვა არის. ადამიანი ჩავიდა, სიყვარულს გადაგებს, მოცა ცაგერში
და სვანეთში სიყვარული იქადა და ჩემი ერის მეგობარია ერთ-ერთი ესეთი ვაშკაცი და არაჩვეულებრივი ადამიანია მოусმინე პირდაპირეუნები არაკაცო არა ესო არა ეს არ შეიძლება ეკლესია შესაძლებელი ხა შენ თუ აში თქვა მე ვაშავებ ხო შენ არ უნდა გაიმეორო ჩემი დანაშაული აი შენ უნდა მე მაჯობო ეკლესია ეს არის შენ უნდა მეტი მაგალითი მაჩვენო კარგი და ეხა მე თუ შევსდა შენ თუ 10 ჯერ მეტად შევსდა ესე იგი რაღაცი ჩვენზე წინდგება მაგას ლოცულობთ დღე და ღამეებს ვათენებთ მთელი ესე ვთქვათ ეს პერიოდი და ეს წლები ზუსტად მაგის მიმართ ვიბრძვით რომ არავინ არ დაისაჯოს ღვთისაგან ჩვენ ვიცით რა თვითონ შეიძლება დაისაჯოს ერთ რაღაცას გეტყვით ადამიანი დგას შუაში მარჯვით დგას უფალი მარცხნივ დგას ბოროტი და მე ვირჩევ სად უნდა წავიდე ღმერთი მეუნება მე ვარ გზა ჭეშმარიტება და სიცოცხლე რომელსა უნდეს შემოდგომა ჩემთან უარყავ თავი თვისი შენი პიროვნული დამოკიდებულებები და აზრები უნდა და აღიღენ ჯვარი თვისი და შეომიდეგინ მე მაინც თავისუფლებას გვაძლევს და ეშმაკი გეუბნება და გვატყუებს რომ ვითომ თავისუფლება არის რასაც გინდა იმაშადეთ თავისუფლება კი არ არის ეს არის ეშმაკის მონობა და ბოროტება და თავისუფლება იცით რას ნიშნავს შენ თავს უფლობ შენ თავზე გაიმარჯვებ და განარჩევ ცუდს და კარგს და კარგისკენ გადაიხრები ყოველთვის. ესე იგი შენ მოუგე შენ თავს. ეშმაკი მეც მატყუებს ხოლმე. რას ქვია? თითოეულ ჩვენთან ამ შემთხვევაში რასაკვირველია, მე ვთვლი ესე რომ მეც ადამიანი ვარ, მე შავდივარ წოდებს, უცოდველი არავინ არ არის და მე ღმერთმა შემიდო ჩემი წოდებისა გამო და თქვენ შემიდეთ თუ რამე მიწენებია. აი ეს უჭერს მოსვლა და რაღაც ესეთი შენდობის თქმა და დეტალები სინოდალური კომისია ძალიან რთულია დეტალებზე მსჯელობა მით უმეტეს სინოდის სახელით მე ვარ ერთ-ერთი წევრი სინოდის ჩემს გარდა სინოდში არის 46 ადამიანი შეიძლება არ იყოს შეიძლება იყოს ამას წვითავს ეკლესიის სიწმინდე და ეკლესიის სიძლიერე ამაშია რომ შენ რომ მოხვედი ჩემთან და ჩამაბარე ახსარება იქ მოკვდა იქ ყველაფერი აბსოლუტურად ვიცი მე შენ და უფალმა გარეთ გამოსვლა და კივილი და წივილი და რაღაცები ეს რა ეკლესიის საქმე ეს არ არის ჩვენი საქმე სადმე გინახი ვარ ჩვენ ასეთ რაღაც მდგომარეობაში ეს ადამიანი ჩავარდა ეხლა ჩვენ ვცდილობთ იქ კი არ მივატოთ ამოვიყვანოთ თუ არ ენდომება ნუ ჩარჩება ეხლა ნუ რა ვიცი რა ენაზე ვილაპარაკო რა ვიცი აი რა მიქაელ ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა აღნიშნა რომ ჭყონდიდის ეპარქიაში განვითარებული პროცესები მხოლოდ ერთ ეპარქიას არ ეხება და ეკლესიაში არის განხეთქილება ფოთისა და ხობის მიტროპოლიტს დაუსვით ეგ შეკითხვა არის ეკლესიაში განხეთქილება ეკლესიაში განხეთქილება ისტორიის განმავლობაში არასდროს არ ყოფილა საქართველოში ყველგან ყოფილა მთელ მსოფლიოში საქართველოს გარდა და დავფიქრდეთ რას ვაკეთებთ არასდროს არ იქნება და არასდროს არ ყოფილა და არასდროს არ იქნება რა საბერძნეთ შეადარა ირიბა საბერძნეთშიდაც არის იცით რა ყველამ გააკეთოს და იყოს თავის გააკეთებულ განცხადებებზე იყოს თვითონ ყველანი პასუხისგებელი რას გულისხმობს არ ვიცი ხა ვერ გეტყვი სალომე მეუფე გრიგოლმა რა იგულისხმა უფრო უპრიანი იქნება რომ მეუფე გრიგოლმა თვითონ გასცეს ამაზე პასუხი იმიტომ რომ ეხა მე ხო რაც არ ვიცი როგორ ვისაუბრო არა მე ესე ვფიქრობ რომ მეუფე გრიგოლიც ჩვენი დედა ეკლესიის ერთ-ერთი ერთიანობის არაჩვეულებრივი დამცველია და გამოჩნდება ყველაფერი სახარებაში წერია ჩემო ტკბილო და მეგობრებო და ახლობლო შვილებო და დებო და ძმებო საქმე მან შემან გამოგაჩინოს შენ ენით ბევრ ამას ვიტყვით მაგრამ საქმე გამოაჩენს ჩვენს ყველაფერს დღეს საპატრიარქოში მღვდელმთავრები შეიკრიბებიან ეს არ არის უჩვეულო შეკრება და ეს არ არის რაღაცა პირველი პრეცედენტი პერიოდულად ასეთი შეხვედრები იმართებოდა თუმცა დღეს უფრო გაფართოებული იქნება ეს შეხვედრა და დაეთმობა დრო მიმდინარე მოვლენების განსჯას
იმსჯელებენ მდელოთარები მათ შორის ჭყონდიდის ეპარქიაში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს. ჩვენ ვიცით რომ გუშინ მამა გრიგოლი რომელიც მიავლინა მეუფე სტეფანემ ერთ-ერთ ტაძარში მსახურებისათვის არ შეუშვეს ტაძარში ჩვენთვის ცნობილი გახდა რომ ადამიანები რომლებსაც სასულიერო პირები რომლებსაც მღვდელმთავარმა შეუწყვიტა მღვდელმსახურება მათ მაინც იმსახურეს ეს არის უხეში დარღვევა და ელემენტარული ცოდნა ჭირდება იმას რომ თუკი მათ აპელაციაზე შემოაქვთ საჩივარი მანამ სანამ აპელაციის შედეგი არ დადგება უნდა დაემორჩილონ მღვდელმთავრის გადაწყვეტილებას და ეს კიდევ ერთი დარღვევა არის როდესაც მღვდელმთავრის გადაწყვეტილებას უგულებელყოფს სასულიერო პირი აი დღევანდელი ვითარება ესეთი მამა ანდრია მეუფე სპირიდონის ქადაგებაზე მინდა არ მომისმენია არ მომისმენია მამა ანდრია არ მომისმენია კი ბატონო, თუნდაც ჭყონდიდის ეპარქიაში განვითარებულ მოვლენებზე არაერთგვაროვანი პოზიცია აქვს მდელოთაურებს. მაგალითად, არ მომისმენია, ჩვენ მოვისმენთ რომ ეს შეიძლება იყოს კომპლექსური პრობლემა. მაგალითად, ბოდბელი ეპისკოპოსი ამბობს რომ ვერაფერი ვერ მოვისმინე, ხო არც მასმენინებ. არ მომისმენია მისი ქადაგება და სხვა შეკითხვა დამის. აი რა კონკრეტული შედეგით შეიძლება დასრულდეს დღევანდელი შეხვედრა? ჩვენ ვიცით რომ არაერთგვაროვანი არის მდელოთაურების პოზიცია. მაგალითად, ბოდბელი ეპისკოპოსი ამბობს რომ ეს არის კონკრეტული პირების მხრიდან მართული პროცესი. მაგალითად ფოთის ეპისკოპოსი ამბობს რომ პირიქით ეს არის კომპლექსური საკითხი. აი რა როგორ შეიძლება დასრულდეს დღევანდელი შეხვედრა რა კონკრეტული შედეგით? დავწიოთ რა დღეს შედეგებს და გადაწყვეტილებებს არ უნდა ველოდეთ ეს იქნება ესეთი განხილვის და მსჯელობის გარემო ეპისკოპოსები იმსჯელებენ შეაფასებენ გადაწყვეტილებები დღეს რა თქმა უნდა არ იქნება მიღებული. ზოგადად ისმის ოპონენტები, ვინც ითვლებიან ახლა საპატრიარქოს პოზიციის კრიტიკაში, ვინც არიან ჩართულები, მათი მხრიდან ისმის მინიშნებები საეკლესიო განხეთქილებაზე. თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ეს არის ძალიან მძიმე შემთხვევა ეკლესიაში, სადაც კი მომხდარა ასეთი რამე და ძალიან სამწუხაროა, რომ ერთ და იგივე ხალხი თავდაპირველად საუბრობდნენ განხეთქილების საშიშროებაზე უკრაინის თემასთან, უკრაინის ავტოკეფალიასთან, საქართველოს პოზიციაზე დამოკიდებულებით, ანუ ამბობდნენ, რომ გააჩნია რა პოზიციას დაიკავებს საქართველოს სინოდი. ეხლა სხვა თემა არსებობს და კვლავ ისმის განხეთქილების შესახებ საუბარი და ეჭვს იწვევს ვინმეს გენერალურ გეგმას ხო არ წარმოადგენს საქართველოს ეკლესიაში მსგავსი პროცესის დაწყება და ხომ არ ხდება ისე რომ ეძებენ საშუალებას, თემას და მიზეზს რომ როგორღაც ეს პროცესი დაიწყოს. ვინ შეიძლება ის არა, ვერავის ვერ დავასახელო, გამიჭირდება. მამა ანდრია დავაგვიანე ჩართვის გამო ბოდიშს ვიხდი შეიძლება ისაუბრეთ უკვე ამ თემაზე. რო გვითხრათ 2 საათზე ვინ იკრიბება, რა განიხილება, რა საკითხებს შეეხება, იქნება თუ არა მთავარი თემა ჭყონდიდი და სინოდალური კომისია, რომელმაც ჭყონდიდზე და მეუფე პეტრეზე უნდა იმსჯელოს. რა თქმა უნდა, აქტუალურ საკითხებს შორის იქნება ჭყონდიდის საკითხი. ჭყონდიდის ეპარქიაში განვითარებული მოვლენები, იმიტომ რომ უპრეცედენტო რამ მოხდა, როდესაც ეპისკოპოსის მიერ გაგზავნილი სასულიერო პირი არ შეუშვეს მსახურებისათვის ეკლესიაში. ეს არის ძალიან უხეში დარღვევა და ამას ვერ ამართლებს ის, რომ ისინი არ ეთანხმებიან მდელოთავრის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას. ამას აქვს თავისი პროცედურა, ითვალისწინებს სააპელაციო გარჩევას და სააპელაციო გარჩევის შედეგის დადგომამდე მათ აქვთ ვალდებულება, რომ დაემორჩილონ მდელოთავრის გადაწყვეტილებას. სააპელაციო წერილი თავადაც აქვს შემოტანილი მათ და ითხოვენ ამაზე ვლაპარაკობ. მათი წერილი მიემართება სინოდს და სინოდი არის სწორედ ბოლო ინსტანცია. ამიტომ სინოდის გადაწყვეტილებამდე
მათ აქვთ ვალდებულება რომ დაემორჩილონ მღვდელმთავრის გადაწყვეტილებას. სინოდალური კომისია რატო იქნება მაშინ მამაო რო აგვიხსნათ? როგორ? სინოდალური კომისია. დღეს სინოდალური კომისია არ იკრიბება. არა, სინოდალური დღეს, კომისია ხო იქნება და რატო იქნება მაშინ რაღაცზე უმნიშვნელოს ეს იყო სინოდის განჩინებაში ეწერა რომ უნდა შეიქმნას სინოდალური კომისია იმისათვის რომ ჭყონდიდის ყოფილი მიტროპოლიტის პეტრეს საკითხები შეისწავლოს. და ზენონი, მეუფე ზენონის საკითხად შეისწავლის იგივე კომისია? არა, იმ კომისიაზე არ იყო ზენონის საკითხი. ამ ფარგლებში, ამ ფორმატში არ იგულისხმებოდა მეუფე ზენონთან დაკავშირებული საკითხი. მეუფე ზენონი იყო უკვე და გაირკვა ეს გარკვეული საკითხი. სინოდის ყველა წევრი ესწრება დღევანდელ შეხვედრას, ვინ ესწრებია და მეუფე ვერ ჩამოგეთვლით ახლა. არა, მეუფე სტეფანე დაესწრება და სინოდალურ კომისიაში უნდა იყოს თუ არა მეუფე სტეფანე. ვერ გეტყვით ახლა მე წინასწარ ვერ გეტყვით ამას. დღეს იქნება მეუფე სტეფანე მამაცია. დიახ. ციცრუეა რომ ამბიონს ვერ ვიყოთ, ეს არ არის სიმართლე, იმიტომ რომ მე ვარ სხვა მონასტრის წინამძღვარი, რადგანაც მე და მამა დანიელი ჩვენ ერთად აღვიკვეცეთ. მე იმ ეპარქიაში მსახურობდი 6 წლის განმავლობაში. აი რომ რამე აი შფოთი რო არ ყოფილიყო, ცოტა თვითონაც რო დაწყნარებულიყვნენ. აი ამ მეგობრულად მივედით, რომ აი თანადგომისთვის როგორ, რომ აი სწორ გზაზე დამდგარიყვნენ და აი ურჩობა რო არ გამოეჩინათ ბოლომდე. სხვა ჩვენ რამე არც საპატრიარქოს მე როგორც აი კურთხევა მქონდა, არავის არანაირი სხვა ესე იგი განზრახვა არ ქონია, რომ ვითომ აი დავსაჯოთ, რამე ესე იგი შეურაცხყოფა მივაყენოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უფრო გაღეზიანდნენ იმისთვის, რომ ეს მშვიდობიანად მივედით. ამან უფრო გააიღეს. მე არანაირ ძალიან დიდი ცოდვა, აი რასაც უწმინდესი იძახიან, აი ეს სიცრუეს, რასაც თვითონ აი ყველაფერს აკეთებენ, აი ამ ყველანაირ ცოდვას გადააჭარბა იმ ცოდვამ, რომ ადამიანს, რომელსაც შეჩერებული აქვს ღვთელმსახურება, ის ახლა იმსახურებს, არ იმსახურებს, აქ არა აქვს ამას მნიშვნელობა. პატრიარქს რომ მიაწოდოთ ამ შესახებ ინფორმაცია. ის ყველაფერი მე არა. რატომ ხარ ჩამობრძანებული ამ კითხვაზე? ჩამოხვედით თქვენ სასწაულს? ნუ ამ ყველაფერზე მოვლენებთან აი ჩამოვედი საპატრიარქოში, რომ თვითონ პირადად გავსაუბრებოდი. სინოდალურ კომისიაზე არა. ეხლა არის თათბირი, ანუ თათბირზე ხარც თქვენ არა, თათბირზე უნდა შეხვდეთ ახლა. მეუფეებს უნდა არა, კონკრეტულად არ არის ესე გასაგებია, არა, ჩემი გულის ტკივილი მე გადავეცი ახლა კონკრეტულად მეუფეს იქ ეპარქიაში და სხვა დანარჩენი აი მამა და რა თქმა უნდა ვეტყვი ახლა რომ ის რომ რაში ხედავთ თქვენ რას ეტყვით? არა მე რას ვეტყვი ის რომ იქნებ ჩვენი სათქმელი არის რომ იქნებ შეინანონ ის რაც გააკეთეს და ის რაც მოიგებინეს. გამოსავალს რაში ხედავთ ეხლა თქვენ მეუფეებს რომ მოუყვებით იქ არსებულ პრობლემებს როგორ ხედავთ გამოსავლის გზებს უნდა გამოაძევონ ესენი? არა გამოძევება არის ძალიან ცუდი ანუ ესე ფორმა ძალიან ცუდი ფორმა გამოძევება ფორმა გითხარით თქვენ როგორ იქნებ მიხვდნენ თვითონ მიხვდნენ იმას რომ აი ძალიან დიდ შეცდომაში არიან მე ამას ეპისკოპოსები თქვენ ხედავთ აუცილებლობას რომ ეს დაჟილი მღვდლებიც შეხვდნენ ეპისკოპოსებს და მათი გასაგებია ამას თვითონ ეპისკოპოსები გადაწყვეტავენ მე იმას რასაც არა ნუ ამას თვითონ ეპისკოპოსები გადაწყვეტავენ ჩამობძადით თუ დაგიბარეს არა მე თვითონ ჩამოვედი რომ ჩემი გულის ტკივილი მოუყვე